მე ნეონატოლოგი ციური ლობჟანიძე. მუშაობ იაშვილის სახელობის კლინიკაში ნეონატოლოგიურ დეპარტამენტში. ამ დეპარტამენტში მე მუშაობ უკვე 38 წელია. ამ ის მაძილზე იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ჩვენთან მოიყვანეს ასე გადაგდებული ბავშვი, ასე ვთქვათ. ერთი განსაკუთრებით კარგად მახსოვს, ეს ბავშვი თბილისის ერთ-ერთ ქუჩაში იპოვნეს, ჩვენთან მოიყვანეს დაბადებიდან სავარაუდოდ რამდენიმე საათში. ბავშვი იყო დღენაკული, მცირე მასით დაბადებული, კილო 300. Ну, რა თქმა უნდა, ამ ბავშვს ბევრი პრობლემები ისედაც ჰქონდა თავისი უმწიფრობის გამო, მაგრამ ის რომ ქუჩაში იყო გადაბარნილი და სიცოცხლის პირველი წუთები და საათები, რომელიც ადამიანის ცხოვრებაში არის ძალიან ძიმე და ასე ვთქვათ, შეგუების პროცესი ცხოვრებასთან, მან გაატარა აბსოლუტურად შეუფერებელ მდგომარეობაში, სიცივეში. ბავშვი იყო ტემპერატურა დაქვეითებული ჰქონდა, მიკროციркуляცია დარღვეული იყო. მერე განვითარდა ინფექცია, სეფსისი. შეიძლება ეს ბავშვი რო სათანადო პირობებში დაბადებულიყო, ასეთი განთქმება არ განვითარებულიყო. მართალია ეს ბავშვი ჩვენი ძალისხმევის შედეგად გადარჩა, განიკურნა და გადარჩა, განიკურნა და გაიზარდა, სხვათაშორის საკმაოდ კარგად განვითარდა დამაკმაყოფილებლად. უკვე არის 7-8 წლის სკოლაში სწავლობს, კარგად სწავლობს. მაგრამ ეს არის, ну, ამ ბავშვმა იპოვა თავისი მშობლები, რომლებიც მას ძალიან კარგად ზრდიან, კარგ მშობლებას უწევენ, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, შეიძლებოდა რომ სულ სხვანაირად განვითარებულიყო პროცესი, როგორც ხშირად ვითარდება. Ну, ასეთი ბავშვი, რომელიც არახელსაყრელ გარემოში აღმოჩნდება დაბადების შემდეგ, შეიძლება დაინფიცირდეს და სეფსი განვითარდეს, შეიძლება განვითარდეს ჰიპოვოლემიური მდგომარეობა და ამ ფონზე შუნტის მდგომარეობა, რომელიც შემდეგ დააზიანებს, რა თქმა უნდა, შინაგან ორგანოებს, მიკროციркуляციის დარღვევა გამოიწვევს, ტვინის დაზიანებას და ამან შეიძლება მომავალში განაპირობოს ასეთი ბავშვის როგორც მენტალური, ასევე ფიზიკური განვითარების მკვეთრი ჩამორჩენა და შეიძლება სამუდამო ინვალიდიც კი გახდეს. ასეთ პირობებში შეიძლება განვითარდეს ჰემორაგია, ინტრაკრანიალური ჰემორაგია, რაც ასევე განაპირობებს ნერვული სისტემის დაზიანებას, შეიძლება შეუქცევადი პროცესები განვითარდეს და ბავშვი სამუდამოდ ინვალიდი დარჩეს. რა თქმა უნდა, ასეთი ბავშვი, როცა სათანადო გარემოში მოხვდება სტაციონარში, მას სათანადო დახმარებას აღმოუჩენენ, ხდება მისი გამოჯანმრთელება. ამას ეს ქუჩაში გადაგდებული ბავშვი, რა თქმა უნდა, მოკლებულია. რა თქმა უნდა, საზოგადოებამ უნდა იბრძოლოს ასეთი მოვლენების წინააღმდეგ. ეს ალბათ ძალიან ძნელია, ასე უბრალო თქმით და უბრალო ძალისხმევით ეს არ გადაწყდება. საჭირო არის ამაღლდეს საზოგადოების თვითშეგნება. ახალგაზრდობაში ტარდებოდეს სათანადო აღმდგენლობითი მუშაობა. დედამ, ახალგაზრდა იყოს თუნდაც, რომელიც ბავშვს აჩენს, მას გაცნობიერებული უნდა ჰქონდეს გარკვეული პასუხისმგებლობის გრძნობით, უნდა იყოს გამსჭვალული იმ ბავშვის მიმართ, რომელსაც ამ ქვეყანაზე ეს მოავლენს. ამისათვის სკოლებში ალბათ საჭირო არის, რომ ჩატარდეს სათანადო საუბარი. საზოგადოების შეხედულებებიც ალბათ უნდა შეიცვალოს. თუ კი ასეთი რამ მოხდება, ახალგაზრდა დედას არ უნდა ეშინოდეს ბავშვის გაჩენის, ალბათ ყველამ უნდა დაეხმაროს მას, მშობელმაც, მეზობლებმაც, ახლობლებმაც, მეგობრებმაც. მან უნდა ეცოდეს, რომ ბავშვი, რომელსაც ის გააჩენს, ასე ქუჩაში გადასაგდები არ არის, რომ ის მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, მისი ოჯახისთვის და ყველასთვის. ამიტომ უნდა ტარდებოდეს აუცილებლად საგანმანათლებლო ღონისძიებები.
გარდა ამისა, ну, რა თქმა უნდა, საჭირო არის სათანადო სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, რაც ასევე ძალიან რთულია, მაგრამ ალბათ დადგება დრო, როცა ჩვენი საზოგადოება მიაღწევს იმ დონეს, როცა ასეთი სამარცხვინო და შემაწუწუნებელი ფაქტები აღარ განმეორდება, ალბათ.